გამარჯობა, მე გიორგი ნატარაია ვარ, თქვენ კი დისტილერიას ხურთ. დისტილერიას არის YouTube არხი, სადაც მე მიმოვიხილავ სხვადასხვა ტიპის მაღალალკოჰოლურ სასმელებს, გასტრონომიულ ისტორიას და ასე შემდეგ. დღეს გადავწყვიტე, რომ დღევანდელი ეპიზოდის თემა იყოს თქვენი კითხვები და ჩემი პასუხები. ანუ ყველა კითხვა, რაც კომენტარებში დასმულა, ყველაფერთან შეგვიგებრიბე და ყველას დღეს გავცემ პასუხს. მაგრამ სანამ გადავალ დღევანდელ ეპიზოდზე, შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ დისტილერიის YouTube არხი, დააჯიროთ გამოწერით სტილოგრაფს და ასევე ხელახსენებთ არსებული სამი ნიშანის მონიშნე, იმის რომ შემდეგში უკვე თროულად მიიღოთ შეთქმულებები. ხოლო ვინც გამოიწერეთ, ძალიან დიდი მადლობა. Და არ დაგავზოთ ასევე თქვენს მეგობრებს გააცნოთ დისტილერიის არხის შესახებ და თხოვთ მათაც რომ გამოიწერონ თუ რა თქმა უნდა აინტერესებთ სასმელები და ასე შემდეგ. გარდა YouTube არხისა გვაქვს Facebook გვერდი, Instagram გვერდი და Facebook ჯგუფი. ყველაფერს ნახავთ ვიდეოს აღწერაში. დღევანდელი ვიდეოს ფარგლებში ჩემი კომპანიონი იქნება ამერიკული ვისკი, ეს არის ბურბონი, Maker's Mark-ი და სწორედ მას მივითვე იმ პერიოდში, როდესაც თქვენს კითხვებს წავიკითხავ და გავცემ პასუხებს. დაუწყოთ პირველი კითხვით, ეს იყო თითქმის ერთი წლის წინ, როგორც ისი დისტილერია თავიდან დაიწყო Instagram პოსტებით და Facebook პოსტებით, ეს ფაქტობრივად 1 წლის წინ მოხდა ნოემბერში, როდესაც პირველი ეს კიმი მოხილების გამოქონება დაიწყო და მაშინ სწორედ დაახლოებით მაშინ დაიწყო კითხვა მაია ასკურავას მიერ, კითხვა შეეხებოდა სინგვარელს, ცოტაოდენ სხვა რო გვეწოდით სინგვარელის შესახებო. სინგვარელი პრინციპში თვითონ სიტყვაც მეუბნება რომ არის ერთი კასრი, ბარელ ეს არის კასრი, როგორც ეს ამერიკაში უწოდებენ ხოლმე ბარელს კასებს, ხოლო ევროპაში, შოტლანდიაში მას კასკ ეწოდება. მოკლედ ერთი და იგივე არის პრინციპში, კასკ და ბარელ ერთი და იგივეა და შოტლანდიაში იქნებოდა სინგლ კასკ და ამერიკაში სინგლ ბარელ, ეს ნიშნავს ვისკის, რომელიც პირდაპირ ერთი კასრიდან გამოიცხა, ანუ მას არ შეერია სხვა კასრის ვისკები, პირდაპირ ერთი კასრიდან ბოთლში მოხდა ვისკი, ასეთ ვისკებს ეწოდება სინგლ ბარელ ან სინგლ კასკ. შოტლანდიაშიც უკვე დაიწყა სინგლ ბარელის დარქმა, მაგალითად ბალვენის აქვს სინგლ ბარელ ვისკი. და ეს უფრო მეტად იმიტომ არის გამოწეული ალბათ რომ ექს ბურბონ კასრი არის გამოყენებული, ანუ ამერიკული ვისკის კასრი არის გამოყენებული, რომელსაც ბარელ ეწოდება თავის სამშობლოში და შესაბამისად სინგლ ბარელ დაარქვეს. მაგალითად გლენდრონახი სინგლ კასკებს უშვებს, ანუ იგივე შოტლანდიური ვისკი. ამიტომ სინგლ ბარელ და სინგლ კასკი პრინციპში ერთი და იგივეა და ნიშნავს სინგლ ბარელ ვისკის. შემდეგი კითხვა ეკუთვნის ბექაკელაშვილს, უფრო თხოვნა თხოვდა რომ შემდეგ ვიდეოებში საკმაოდ დიდი ხნის წინ დაწერა ეს კომენტარიც, ერთი ორი სიტყვით შევხვდით ასე ვთქვათ კასრებს და მის მოცულობებს და სხვადასხვა ასე ვთქვათ სახეობის კასრებს და გამოშალა ეს თემა. პრინციპში ეს იმდენად ესე ვთქვათ დიდი კითხვა არის და პასუხის იმდენად დიდია, რომ ცალკე ვიდეოს მოითხოვს და პრინციპში გპირდებით რომ 2020 წლის ფარგლებში ავსლოთ ჩავწერ ვიდეოს, სადაც სხვადასხვა ტიპის კასრებს მიმოვიხილავ და მათ მოცულობებს და ტიპებს და ზოგადად რისის გამოიყენება და როგორ გამოიყენება, ამაზე ავსლოთ ჩავწერ ცალკე ვიდეოს. ეხა იქ კითხო ამ კითხოზე პასუხი რო გაგცეთ, საკმაოდ დიდ დროს წაიღებს. შემდეგი კითხვა იყო ალექს ხას, მე მგონი სწორად გამოთქვამ, ეხებოდა ვისკის ქვევს, ანუ იმ ქვევს, რომელიც გამოიყენება ვისკის გასაგრილებლად, როგორც ვთვით იმისთვის, რომ ვისკი გაგრილდეს, ყინული გამოიყენება ხოლმე უმეტესად, ანუ ყინულის კუბებს ჩაყრით ხოლმე ვისკიში და ისე მივირთვებთ, მაგრამ ყინულს, როგორც ესე ახასიათებს, ერთთვისება იძლება და შემდეგ შეიძლება ვისკის წყლის სახით, ამიტომ ხშირად გამოიყენებენ ქვევს. ზოგადად ცნობილია, რომ ადრეულ შოტლანდიაში ეს ქვევს გამოიყენებდნენ ვისკის გასაგრილებლად და პრინციპში ამისთვის დღეს თანამედროვე ქვები შეიქმნა, ზოგი მზადდება მეტალისგან, ზოგი მართლა ქვისგან და სხვადასხვა მინერალებისგან. რავის გამოყენება შეიძლება, თუმცა მე პირადად ჩემი გამოსვლებით ვფიქრობ, რომ საკმაოდ თა სპეციფიკურ გემოს წეს მაინც ვისკის და ეს ქვების ეს ყოთ ჰიგიენურად შენახვა საკმაოდ რთული არის. მე ეს ყოთ დასალევადაც კომფორტული ნაკლებად არის, შეიძლება კილში მოხვდეთ უბრალოდ და დაიზიანოთ კბილი, ამიტომ არ ვიცი თქვენზე არ დამოკიდებული, თუ მოგწოთ მოგწოთ, მე პირადად არ მოწოს და არ ვიყენებ ხოლმე ამ ქვებს. შემდეგი კითხვა ეკუთვნის ნანოკიცულაიას და ეს საკმაოდ საინტერესო კითხვა არის, რამდენად სიმართლე არის რომ კანადა იყენებს დაახლოებით 9% სხვა ქვეყნის ვისკებისა თავისი ვისკების წარმოების დროს, ანუ ურევს სხვა ქვეყნის ვისკებს. სიმართლე არის, პრინციპში დაახლოებით 9% არის ზუსტად ის სხვა რაოდენობა, რასაც კანადა იყენებს სხვა ქვეყნის ვისკებს, ანუ დაშვებული არის დაახლოებით 9.1 რაღაც მეასედებში პროცენტები. Ну, рода около 9% გამოყენება სხვა ქვეყნის ვისკებისა, უმეტესად ეს არის ამერიკული ვისკები, შემოხთ ამერიკიდან და შემდეგ ურევენ კანადურ ვისკებში და ესე აწარმოებენ. პრინციპში ეს მიღებული პრაქტიკა არის და ბევრ ქვეყანაში გამოიყენება, მათ შორის იაპონიაში აქტიურად გამოიყენება და ისეთ ქვეყნებში პრინციპში სადაც ბევრი დისტილერია არ არის და ასე ვთქვათ, საჭირო არის ვისკის წარმოება, იქ აი აქტიურად გამოიყენება და უმეტესად როგორც წესი შოტლანდიიდან შემოხთ ხოლმე ესეთ ქვეყნებში ვისკები და შემდეგ ურევენ ანტიგლობალურ წარმოებას. რაღაც ეტაპამდე ეს პრინციპში მისაღებიც არის და საჭიროც კი არის იმისთვის, რომ წახალისდეს წარმოება და ვისკის წარმოება დაიწყოს ქვეყნებმა. პრინციპში ეს ბევრგან ხდება და ესე ვთქვათ, არ არის გამონაკლისი ამხრივ კანადა, მაგრამ ნუ მოვიცოდეთ, ესე არის ხოლმე. ეტიკეტზეც ხშირად არ უთითებენ ამ ამბავს, როგორც წესი ზოგიერთი უთითებს, ზოგიერთი არა. იაპონიაში ზოგიერთი დისტილერი ამას ღიად აწერს, ზოგიერთი არ აწერს. და ამიტომ რთულია ხოლმე განსაკუთრებით ბლენდ ვისკებში, როგორც კანადაში ისე აი იაპონიაში ზუსტად მივხვდეთ, იქ არის თქვა რა შერეული
სხვა ქვეყნის ვისკი. შემდეგ იკითხოთ ნანუკიწულაიას კან არის ეს იკითხოთ არის რა იმ ვიდეოს ქვეშ სადაც ბალვენი განვიხილე. მე ვამბობდი რომ ბალვენი არის Speyside ვისკი, ხოლო ნანუკიწულაიამ დავისვა კითხვა რომ მე ვიცი რომ ბალვენი Highland-ია და რომელი ვარიანტია Speyside-იო. პრინციპში ესე რომ დავყოთ Speyside არის სუბრეგიონი, ასე ვქო ქვერეგიონი, დიდი რეგიონიც Highland-ი, დინარე Speyside-ი მდებარე ტერიტორიას და მდებარე ვისკის დისტილერიებს ეწოდება Speyside დისტილერიები. ამიტომ ნებისმიერ Speyside-ის შეგვიძლია თქვა, რომ არის Highland დისტილერიაც. რაღაც ეტაპზე ეს თქვა ყველა ბოთზე ეწერებოდა ხოლმე, რომ Highland დისტილერი არის, შემდეგ დაიწყეს უკვე Speyside-ის მითითებაც. თუმცა ასე ვქო ვისაც როგორც უნდა ისე აწერს ხოლმე, შეიძლება ბალონი შეკვეთს, სადაც Highland დისტილერი აწეროს, სადაც შეიძლება აწეროს Speyside დისტილერია, მაგრამ დღევანდელი გაგებით მაინც Speyside დისტილერია. ამიტომ არც ერთი რომელიმე კონკრეტული რელიზი არ არის, რა თქმა უნდა, ბალონის დისტილერია ერთი არის და იქ გამოშვებული ვისკი არის მხოლოდ ბალონის ვისკი, შესაბამისად ის როგორც Speyside, ისე Highland-იც არის. შემდეგ კითხვა გიორგი ქევაძეს ეკუთვნის, მან კითხვა დასვა Duty Free-ის სხვა ხარისხის ვისკის სხვა რასამენ დისტილერიებიო. ზოგადად Duty Free-ის ხშირად უშვებენ ხოლმე ესეთ სპეციალურ ვისკებს, ანუ რომელიც ისე კონკრეტულად Duty Free-ის არის შექმნილი და სხვა მაღაზიებში მას ვერ შეხვდებით, ესეთი ვისკები მხოლოდ Duty Free-ში შეიძლება შეიძინოთ. თუმცა დისტილერიები ხშირად მიმართავენ ხოლმე ესეთ მიდგომას, როდესაც სხვადასხვა ქვეყნისთვის განსხვავებული ტიპის ვისკის უშვებენ ხოლმე, შეიძლება რაღაც კონკრეტული ერთი ტიპის ვისკი ალკოჰოლის შემცველობით განსხვავდებოდეს, შეიძლება განსხვავდებოდეს კასრების შემადგენლობით და ასე შემდეგ. მოკლედ ესეთი რაღაცები ხდება და შესაძლოა Duty Free-სა და მაღაზიაში შორსაც განსხვავება იყოს ერთი და იგივე ვისკიში. ეს ხდება ხოლმე, მაგრამ საკმაოდ იშვიათად. თუ როგორც წესი, ასე ვთქვათ, Duty Free-სთვის ცალკე უშვებენ ხოლმე, პირდაპირ Duty Free-სთვის უშვებენ და კონკრეტული ქვეყნის Duty Free თუ არის, მაშინ შეიძლება იმ ქვეყნის ფარგლებში, ასე ვთქვათ, როგორი ვისკიზაც იყო, ასე ვთქვათ, რომ გათვლა, სწორედ ისეთი ვისკი შეგხვდეთ იქ Duty Free-ში. რომ ასე, ასე ვთქვათ, განსაკუთრებით Duty Free-სთვის უკეთესი ხარისხი იყოს და მაღაზიებისთვის უფრო ცუდი ხარისხი, ესე ნაკლებად ხდება ხოლმე. შემდეგ კითხვა ეკუთვნის გიორგი ილიამაშვილს, მაინტერესებს შეიძლება თუ არა წიწაკისგან სპირტის არყის გამოხდა. Ну, ესეთი ერთი პასუხი თუ იქნება, შეიძლება, საკმაოდ რთული არის, ეს იყო დამზადება გამოსახდელი ფაფის, მაგრამ რა თქმა უნდა შეიძლება გამოხდა. მაგრამ რა ვიცი, ნურის ის გჭირდება ციცაკის არაყი, მაგრამ თუ გჭირდება, შეიძლება თავისუფლად გამოხადოთ, სცადოთ. რთული არის, მაგრამ მინახავს რომ გამოუხდეთ. აქვე შეგახსენეთ, რომ სანამ ასე ვთქვათ, ამ კითხვებზე პასუხებს ვცემ, თქვენ შეიძლება თუ რამე კითხვები გაქვთ სასმელებზე, ვისკიზე ან სხვა ტიპის სასმელებზე, შეგიძლიათ დასვათ კომენტარებში ეს კითხვები და შემდეგ უკვე შევურებ ამ კითხვებს ყველას ერთად და გაგცემთ ისევ ვიდეოში სახით პასუხებს. ეხლა კი გავაგრძელოთ. შემდეგ კითხვა ეკუთვნის პრეტორიანოს, ერთი ესეთი კითხვა მაქვს, რომ დისტილატში მიღებული სპირტი ახალ უხმარ კასკში უნდა დაძველდეს თუ ამ კასკში მანამდე რაიმე სხვა სიტყვე უნდა ყოფილიყო, კონკრეტულად ღვინოზე არ მითითება. ეს დამოკიდებულია ყველაფერი ქვეყანაზე და ვისკის ტიპზე, როგორი ვისკი მზადდება, ან სპირტი, რა სპირტიც უნდა იყოს, როგორი რეგულაცია კონკრეტულ სპირტს. მაგალითად, თუ ლაპარაკობთ ბურბონზე, რომელიც ამერიკაში მზადდება, მისი მკაცრი მოთხოვნა არის, რომ ის აუცილებლად უნდა დაძველდეს ახალ მუხის კასკში, რომელიც უნდა იყოს გამომწვარი. შესაბამისად, აქ იმ კასკში, რომელშიც ეს ბურბონი ძველდება, მანამდე რეალური სიტყვა ვერ მოხდებოდა, ხოლო მაგალითად შოტლანდიაში აქტიურად გამოიყენება იგივე ბურბონის კასრები, ანუ ის კასრები, სადაც მანამდე ბურბონი ესხა. მაგალითად შოტლანდიაში ამას მკაცრი რეგულაცია არ არსებობს, ანუ კასრში მანამდე უნდა ყოფილიყო თუ არა სასმელი. დისტილერიები პირიქით უფრო მეტად მიმართავენ ხოლმე ისეთი კასრების გამოყენება, სადაც მანამდე რაღაც სასმელი იყო და ეს რა თქმა უნდა არომაზე და გემოზე შემდეგ მოქმედებს. მოკლედ ყველაფერი დამოკიდებულია კონკრეტულ სასმელზე და კონკრეტული ქვეყნის რეგულაციებზე ამ სასმელთან მიმართებაში. ანუ ესე ზოგადად პასუხი როგორ გავცეთ, ორივე შესაძლებელია. შემდეგ კითხვა ეკუთვნის ლასერ ჯეის, დისტილაციის შემდგომ ალკოჰოლის პროცენტის დაბლა ჩამოწევა როგორ და რით და რა ეტაპზე ხდებაო. ერთ-ერთი ცნობილი მეთოდი არსებობს, ეს არის წყლის დამატება, ანუ გამოხდილ სპირტს შემდეგ ემატება წყალი და ხდება ასე წყლის შემცველობის გასაცობა და შესაბამისად სპირტის შემცველობის კლება, რის მიხედვითაც უკვე შეგვიძლია ვარეგულიროთ რა მოცულობის უნდა იყოს ეს სპირტის შემცველობა ამ დისტილატში. ეს შესაძლებელია როგორც ასე გამოხდის შემდგომ, ასევე ვისკის ასე ვთქვათ, ან თუ ვისკის ვსაუბროთ, ვისკის დაძველების შემდეგ, უკვე როდესაც უკვე კასრიდან გადმოვა ვისკი, შეგვიძლია შემდეგაც დავამატოთ ეს წყალი. მოკლედ ეტაპს დიდი მნიშვნელობა არ აქვს პრინციპში. შემდეგ კითხვა იყო მახო მთვარელიშვილი, ეთქვა ჯინი, როდესაც განვიხილე ვიდეოს ქვეშ არის ეს კომენტარი დაწერილი, სახში თუ გიცდია ინფუზდ ჯინის დამზადება, ანუ ინფუზდ ჯინი ეს არის პრინციპში ჯინის ის სახეობა, სადაც შემდეგ ხდება დამატებით არომატების ასე ვთქვათ დამატება, იმისთვის რომ ასე ვთქვათ მაგალითად აი ეს ფერადი ჯინები როგორც არსებობს, ან მეორე ინფუზდ ჯინი უწოდე შესაბამისად ისეთ მეთოდს, სადაც ხდება ასე ვთქვათ ჯინის ნაყენისებური მეთოდით ასე ვთქვათ დამზადება. არც ერთი არ მიცდია, ერთადერთი მიზეზი ის არის, რომ არ მაქვს ღვია იმისთვის, რომ დაამზადო ჯინი, თორემ დიდი სიამოვნებით ცდილი.
შემდეგ კითხვა ეკუთვნის Samsung Games, ესე ქვია users, რა განსხვავება Talisker Sky-სა და Talisker Storm-ს შორის და რომელი ჯობია გემოთი? გემოთი რომელი ჯობია, ამაზე ამ წუთას ვერ გიპასუხებდა, ისედაც რთული იქნებოდა ამაზე პასუხის გაცემა, იმიტომ რომ ჩემი გემოვნებაზე არის ყველაფერი დაუკიდებელი. ისე კი გეკითხოთ Talisker Sky არ გამისინჯავს, მაგრამ გასინჯული მაქვს Talisker Storm და Talisker Storm-ის განხილვას ახლა მომავალში აუცილებლად შემოგთავაზებთ. რაც შეეხება ზოგადად რაც ვიცი Sky-სა და Storm შორის განსხვავებაზე, ეს არის რომ ერთი უფრო მეტად შებოლილი არის, Storm-ში უფრო მეტად იგრძნობა შებოლვა, ხოლო Sky-ში არის უფრო მეტად from subuki aromatebi ძირითადი განმასხვავებელი თვისებები ეს არის ყოველ შემთხვევაში ეს ამობენ მაგრამ მე პირადად ჩემი შედარება არ გამკეთები და ამიტომ ზუსტი პასუხისგაცემა მაინც მიჭირს თუმცა თორმის განხილვას მალე შემოგთავაზებთ შემდეგ კითხვა ეკუთვნის გიო სიხაშულს და ძალიან კარგი კითხვა არის და კარგია რომ ესე ღიად დაისვა მაინტერესებს ვისკი ბოთლებში ძველდება დროთა განმავლობაში თუ მარტო კასრებში შეიძლება დაძველებაო მოკლედ ვისკი ხოლმე შეიძლება დაძველდეს კასში, როგორც კი ის კასრიდან გადმოვა და გადავა ბოთლში, მისი დაძველება იქ დამთავრდა და ვისკი არის ზუსტად იმდენი წლის ან იმდენი თვის ან იმდენი ხნის, მოკლედ რაც რა დროს გაატარა მან კასრში და ეს კასრების რეგულაციებიც არსებობს, რა თქმა უნდა, ყველა კასრში არ შეიძლება ვისკის ხო დაძველება დაძველებული უწოდო თუ რაღაცა უზარმაზარი კასრი არის, როგორც წესი ასეთ კასრებს არ თმიან ხოლმე დაძველებად, მაგრამ ამაზე ვისაუბრებთ სწორედ იმ ვიდეოში, სადაც კასრებს განვიხილავ, აქ კი პასუხი არის შემდეგი. ვისკი ძველდება მხოლოდ კასრებში, ბოთლებში ის არ განაცხადოს დაძველებას. შესაძლებელია პირობითად კონდეს რაღაც 1999 წელს გამოშვებული გლენფიდიხი 12 წლის დაძველებით, მაგრამ ის დღესაც 12 წლის დაძველებული ვისკერი უბრალოდ 1999 წელს გამოშვებული. შესაბამისად შესაძლოა მას ფასი მოემატოს ხოლმე ხოლმე იმიტომ რომ 1999 წელს არის გამოშვებული, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ უნდა ჩავთვალოთ რომ 12 წელს დაემატა ის პერიოდი რაც 1990-დან 2020-მდე განვლო ვისკი ბოთლში. მოკლედ ვისკი ძველდება ხოლმე კასრში, ბოთლში უბრალოდ ინახება. შემდეგ კითხვა ეკუთვნის ანდრია გაბუნიას, ღვინის დეგუსტაციას თუ აპირებთო? ღვინის დეგუსტაციას არ ვაპირებ, იმიტომ რომ ეს ასე ვთქვათ, არ ეხება ვიწოდ ყოველმხოლ დისტილატებს, ანუ იმ სასმელებს, რომელიც მიღება ხდება გამოხდის შედეგად. შესაბამისად ღვინის დეგუსტაciას არ ვაპირებ, მიუხედავად იმისა, რომ თუ ღვინოში ასე თუ ისე კარგად ვერკვევი, 1000-ზე მეტი ბოთლი მაქვს გასინჯულის, ცალკეულად თუ ავიღებ ღვინო, მაგრამ მაინც აფლი თავს ასე ვთქვათ ექსპერტად ამ საკითხში და ამიტომ აქ შემოსვლა რთული არის ამ საკითხში, თუმცა კონკრეტულ ეპიზოდში შესაძლოა განვიხილო რაღაც ტიპის ღვინოები, რომლებიც ასე თუ ისე კავშირში იქნება დისტილაციასთან, დისტილირებულ პროდუქტთან. თუმცა ეს მასობრივად ღვინის დეგუსტაციას გადასვლას არ ვაპირებ. შემდეგ კითხვა ეკუთვნის შულ Winfields, რომელ ალკოჰოლის მაღაზიას ანიჭებ უპირატესობასო? პრინციპში ყველას ვანიჭებ, სადაც კარგი ფასი და კარგი აქციები იქნება, ნებისმიერ მაღაზიაში არ მყავს ეს გამორჩეული რომელიმე ასე ვთქვათ ფავორიტ მაღაზია, სადაც კარგი ფასი არის და კარგი პროდუქტი არის, ყველგან ყიდულობ ხოლმე სასმელს. შემდეგ კითხვა ეკუთვნის საბა შურტაკაშვილს, იმედია სწორად გამოთქვა გვარს, ვისკებს თავზე თეთრი რა აქვს და რისთვისაა და რომ მითხრათ იმენ თუ იცითო. სავარაუდოდ გულის ხომს აი ამას, რასაც ვიყენებ ხოლმე ვისკის შესანახად, აი თეთრ რაღაცას, რომელიც თავზე არის შემოხვეული, მოკლედ ამას ვაკეთებ იმისთვის, რომ შევინახო ვისკი მარჩელება დიდი ხნით, როგორც კი ვისკის ბოთლს გავხსნით, ის აქტიურად შეხება შედის ჰაერთან და შესაბამისად ხდება დაჟანგვა და აგემოს ცვლილებაც, არომატები იცვლება, ზოგჯერ კარგი მიმართულებით, ზოგჯერ ცუდი მიმართულებით და ამიტომ ვცდილობ რომ მაქსიმალურად დიდი ხნით შევინარჩუნო პირვანდელი გემო, ამისთვის კი ვცდილობ რომ მაქსიმალურად დავცვას ზედმეტი ჰაერის შესვლისაგან, ანუ ასე ვთქვათ ლუქის მოხსნის შემდეგ უკვე ჰაერი რა თქმა უნდა მაინც შედის გარედან, ამიტომ ვცდილობ რომ დავცვა. ამისთვის როგორც წესი გამოიყენება ხოლმე სხვადასხვა მეთოდები, ხშირად ხდება ხოლმე რაღაც ქიმიური ნივთიერების დამატება თვითონ ბოთლში, რომელიც შემდეგ ფენას აკეთებს სითხესა და ჰაერს შორის და ასე ვთქვათ იცავს შეხებისაგან, ეს უფრო ღვინოში გამოიყენება ხოლმე, თუმცა ეს ქიმიური მეთოდებს რო არ მიმართოთ ხდება ხოლმე შემოხვევა, პარაფილმს იყენებენ ხოლმე ხშირად, ეს არის სპეციფიკური ასე ვთქვათ ნივთი, რომელიც შემოეხვევა და ჭიდროდ შემოეხვევა და ფარავს სკოთ ვისკის ბოთლს და იცავს გარეგანის შემოქმედებისაგან. მე თვითონ პარაფილმს არ ვიყენებ, იმიტომ რომ საქართველოში არ შემოხვედრილია, ძირითადად გამოწერა ხდება. თუ ინვის გამოწერა დაგაინტერესებთ, ვიდეოს ქვეშ იქნება ბმული Amazon-დან, შეიძლება იქიდან გამოიწეროთ. ხოლო მე პირადად რასაც ვაკეთებ, ეს არის ვიყენებ ჩოლობრივი ცელულოზის პარკს, შემოვახვევ ბოთლს და შემდეგ უკვე ვიყენებ ისეთ სამედიცინო პლასტერს, რომელსაც შემოვახვევ ხოლმე ბოთლს. ფრიდო პრინციპი საოჯახო პირობებში, ესე ვთქვათ, სახლის პირობებში, როდესაც ასე ვთქვათ, დიდი ხნით არაპირებთ ვისკის შენახვას, შეიძლება ეს გამოიყენოთ, ეს მეთოდი სამსავსებით მისაღები არის და დიდი ისე ვთქვათ, დანახარჯებსაც არ მოითხოვს. ხოლო თუ გინდათ რომ ვისკი ზოგადად დიდი ხნით შეინახოთ და პრინციპში დაუშვათ დაგხჭათ ეს რაოდენობა, რაც ახლა ამ წუთას არის ამ ბოთლში, მაშინ გირჩევთ რომ ვისკი უბრალოდ გადაასხოთ შესაბამისი მოცულობის ბოთლში და ის უფრო კარგად შეინახება ასეთ ბოთლში.
შემდეგ კითხვას პრინციპში ამ თემასთან არის კავშირში, ეკუთვნის აბასულა ქველიძეს, გასცენლივისკი შენახვის ოპტიმალური დრო რამდენია დაახლოებითო? Ну, წელიწადზე მეტი ხნით ვისკი პრინციპში არ გამოჩერებია გასცენ მდგომარეობაში, ანუ რა თქმა უნდა აქტიური სმის პირობებში, როდესაც ნელ-ნელ ამბოთს აკლდება. არ ვიცი, ალბათ წელიწადზე მეტი ხანს მაინც არ გირჩევ ესე გაჩერებას, ან თუ გაჩერება გინდათ, მაშინ ის უნდა გამოიყენოთ, ის მეთოდი უნდა გამოიყენოთ, რაც წინა კითხვაზე გავიცი პასუხად, ეს არის უნდა გადაასვათ შესაბამისი მოცულობის ბოთში და იქ უფრო ნაკლები ხარი იქნება, რა თქმა უნდა, ბოთში და შესაძლოა უფრო მეტ ხანს გაძლოს. შემდეგ კითხვა ეკუთვნის კახი ბათაძეს, ვინმე იუთუბერი რომ დავათავოთ არ მოიმატებს ნახვები, ვითომ გული მიკვდება რომ უყურებო, სავარაუდო გულის ხონს ნახვებს და გამოწერების რაოდენობას. პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ნახვების რაოდენობასთან და გამოწერების რაოდენობასთან მე პრეტენზიები არ მაქვს, თუ რომ თავარი არის ის ადამიანები, რომლებიც ამ ვიდეოებს უყურებთ და გამოწერილი გაქვთ ეს არხი და არა ზოგადად რაოდენობა, რომ მაქსიმალურად ბევრი იყოს ნახვების რაოდენობა, ეს არაფერს არ შეიძლება, თავარია რომ ისეთ ადამიანებმა უყურონ ვიდეოებს, ვისაც საინტერესოა კონკრეტულად ეს მიმართულება და არა უბრალოდ ნახვები გქონდეს. დათრობას არ შეეხება, ზოგადად წინააღმდეგი ვარ მაქსიმალურად დათრობის და იმიტომ რომ YouTube-ის აქტივობა, სპორტ YouTube-ის აქტიური მომხმარებლები არიან ბავშვები, 18 წლამდე ასაკის ბავშვები და შესაბამისად არ არის რეკომენდებული YouTube-ზე ისე ყოთ ეს დათრობის ვიდეოების ჩვენება, რაც ახლა ამ ბოლო პერიოდში საკმაოდ ტრენდული გახდა ქართულ YouTube-ზე და ყველა არქი პრინციპში უკვე მიმართავს ამ რაღაცის სქემას დათრობის ვიდეოების გადაღებას, რასაც მე თვლი რომ საკმაოდ არაეთიკური არის ყველაფერთან ერთად. შემდეგ კითხვა ეკუთვნის Grandmasters, თქვენი აზრით პირველი შოტლანდია იყო თუ ირლანდია? ეს ისეთი კითხვა არის, ამაზე პასუხის გაცემა, ეხა შოტლანდიელი რო ყან ირლანდიელი, ან სამე მახლო-მახლოს ოქ ცხოვრობდე შოტლანდიელებთან ან ირლანდიელებთან, თავშევი კავებდი, იმიტომ რომ მართლა დავამიდის ამაზე ერთმა ამ ორ ქვეყანას შორის, მაგრამ მე თუ მკითხავ, ჩემი აზრით შოტლანდია იყო პირველი, ვინც დაიწყო ვისკის წარმოება. ამის შესახებ ბევრი ასე ვთქვათ წარო არსებობს და ასე ვთქვათ წარო არსებობს იმის, რომ ამდლად ხდებოდა ვისკის წარმოება და არა უბრალოდ დისტილერი არსებობდა ან რაღაც რომელიმე წმინდანმა ჩაიტანა ვისკის წარმოების ტექნოლოგია ირლანდიაში. მოკლედ ჩემი აზრით შოტლანდია იყო პირველი, თუმცა ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. შემდეგ კითხვა ეკუთვნის ისევ Samsung Games, რაც ნიშნავს საწყისი სიტყვა Glen. ამაზე ცალკე ვიდეოს ჩავწერე, სადაც ვისკის სახელებს სხვა გამოთქვამ, როგორ უნდა წავიწყოთ სწორად ვისკის სახელები და იქ ვამბობ Glen-ის შესახებაც. Glen ფიდიხ პირობითად მე ფიდიხის მაგალითზე განვიხილოთ. Glen ნიშნავს Wales შოტლანდიურად და შესაბამისად ნებისმიერი ვისკის სახელწოდება, რომელიც იწყება Glen-ით, ნიშნავს, რომ ეს ამ ვისკის ეწოდება რაღაცის ველი. ამ შემთხვევაში ეს არის Glen ფიდიხ, ფიდიხის ველი, ფიდიხი არის მდინარე, რომელიც ახლოსაც მდებარეობს დისტილერი და ასევე ნიშნავს ირმებს, შესაბამისად არის ირმების ველი, შეიძლება ესე ითარგმნოს პირდაპირ Glen ფიდიხ. Glen ნიშნავს მოკლედ Wales. შემდეგ კითხვა ეკუთვნის გიორგი მიტიჩაშვილს, იმედია სწორად გამოთქვამ გვარს. ეს ჩივასი ჯობია თუ შავი ჯონი ვოლკერიო? სავარაუდოდ საუბარი არის ჩივასი 12 წლის დაზოლებით და ჯონი ვოლკერი 12 წლის დაზოლებით, ასევე ამუშავებს რომელი ჯობიაო. ჩემი გეუბნებით ჯონი ვოლკერი Black Label ჯობია, მაგრამ დამოკიდებულია თქვენ გეუბნებაზე, თქვენ რომელიც გიჩვენეთ, სწორედ ის ჯობია. შემდეგი კითხვა თხოვნა არის for you, ესე ქვია users. ძალიან კარგია რომ ჯინის განხილვას დაიწყე, თხოვნა იქ მექნება, რაღაც ძალიან იქნებ ხელე საუბრისას და ეს მაყურებლისთვის მართლა გარკვეული დისკომფორტია. ბოდიში მაგრამ ხელებს ვერ გავაჩერებ. შემდეგ კითხვა ეკუთვნის ვასილ ხაჩიაშვილს, რატომ ხერესი და არა შერი? შერი უფრო ცნობილი დასახელება, ხერესი როდესაც გავიგე ვერ მივხვდი რა ზე იყო საუბარი. ეს კითხვა ეხება რომელიმე ისეთ ვიდეოს, სადაც საუბრობდი ვისკიზე, რომელიც დაძლოდა შერის კასრში, იგივე ხერესის კასრში და მე ზოგადად შერის ხერესს უწოდებ. ეს იმიტომ ხდება, რომ ზოგადად ხერესის შესახებ და შერის შესახებ გავიგე როგორც ღვინის შესახებ, ანუ ესპანური ღვინის შესახებ და ესპანეთიდან სწორედ ესპანური სახელწოდებიდან დავიწყე მისი გაცნობა და ხერეს უწოდება, ამიტომ ამ ღვინოს და შესაბამისად როდესაც საუბარი არის ისეთ ვისკიზე, რომელიც დაძლოდა შერის კასრში, იგივე ხერესის კასრში, ხშირად ამბობ, რომ ეს არის ხერესის კასრი, თუმცა ერთი და იგივეს ნიშნავს და სხვათაშორის ამ კითხვის შემდეგ გამოვასწორებდა, როდესაც მსგავსი ტიპის ვისკის განხილვა და მსგავსი ტიპის კასრზე არის საუბარი, ყოველთვის ორივეს ვამბობ ხოლმე ხერესი, ანუ იგივე შერი, იმის რომ უფრო გასაგები იყოს. კარგი შენიშვნა იყო და კარგი კითხვა იყო ვასილისგან, მადლობა. შემდეგი კითხვა პრინციპში ორი კითხვა არის, ალიკა გოგინავა და რიველინო, მე მგონი ესე ეკითხება, ორივე საინტერესებს რა მუსიკას ვადებ ფონად იმ ვიდეოებს, რომელსაც ვიეჟებ და რომელსაც დებ ხოლმე. ეს არის შოტლანდიური სიმღერა ბროხალომ ტანალომ, დიდი ასე ვთქვათ შინაარსი არ გამოირჩევა, ავიღე ერთ-ერთი ფილმიდან, რომელსაც ეწოდება ვისკი გალორ. ასე ვთქვათ ამ სიმღერის ბმულს დავდებ ვიდეოს აღწერაში, ასე ვიდეოს, რომელიც გამოქვეყნებული მაქვს ჩემს YouTube აქვს და შეგიძლიათ უყუროთ. მოდი ფილმიდან არის ნაცვლად, ფილმი არის ვისკის შესახებ და საკმაოდ საინტერესო სიუჟეტი არის, თუ გაინტერესებს შეგიძლიათ შემდეგ უყუროთ ამ ფილმსაც. სიმღერა კი არის კელტური ტექსტით, ბროხალომ ტანალომ, რომელიც განსაკუთრებულ შინაარსით არ გამოირჩევა.
მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო გავეცი თქვენს კითხვის პასუხი, რომელიც ეს ვთქვათ დაგროვდა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, რომელსაც ცალ-ცალკე ვცემდი ხოლმე პასუხებს, მაგრამ ეს ერთიანად გადავწყვეტე, რომ შემეჯგუფებინა და ყველასთვის ერთიანად გამეცა პასუხები. ზოგიერთ კითხვას ეს ვთქვათ პირდაპირ ვერ დავეცი პასუხი, მაგრამ დაგვირდით, რომ ვიდეოსაც ჩავწერ, მაგალითად გასწრების შესახებ, აუცილებლად ჩავწერ ცალკე ვიდეოს და იქ ვისაუბრებ ამას. რაც შეეხება ხელების ქნევას, არ ვიცი, ეს ბუნებრივი არის და მაქსიმალურად ვეცდები მოკლედ ეს ხელებიც გავაჩერო. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, გთხოვთ რომ დაუწეროთ ლაიქი, ასევე გაუზიაროთ მეგობრებს. თუ ჯერ არ გამოგწერიათ დისტილერიის YouTube არქი, მაშინ გთხოვთ რომ დააჩქიროთ გამოწერის ვიდეო ხელაც და ასევე ხელაც გვერდით არსებული ზარის ნიშანიც მონიშნეთ. ხოლო ვინც უკვე გამოიწერეთ დისტილერიის YouTube არქი, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მეხმარებით აუდიტორიის გაფართოებაში. გარდა YouTube არქისა, გვაქვს Facebook გვერდი, Instagram გვერდი და Facebook ჯგუფი, ყველა მომს ნახავთ ვიდეოს აღწერაში. აბა დროებით. გემშვიდობით, მომავალში ვიდეოთ.